ცვლილებების ახალი ტალღა, სტრუქტურული და საკადრო გადაადგილებები მთავრობაში. თბილისის ახალი მერი მოვალეობის შესრულებას შეუდგა, კახაკაოძე დღეს მოადგილეებს წარადგენს. 330-ზე მეტი დაღუპული და 2500-ზე მეტი დაშავებული ირანისა და ერაყის საზღვარზე მომხდარი ძლიერი მიწისძვრის შედეგები. მოგესალმებით, ეთერში მოამბე 15 საათზე ახალ ამბებს მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. მთავრობაში განხორციელებული საკადრო და სტრუქტურული ცვლილებების შედეგად კვირიკაშვილის კაბინეტში 2 ახალი მინისტრი იქნება. განათლების სამინისტროს თსეუს პროექტორი მიხეილ ჩხენკელი, ფინანსთა სამინისტროს კი საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორი მამუკა ბახტაძე უხელმძღვანელებს. მათ მიშა ფეიქრიშვილი ესაუბრა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. მიშა, რა პრიორიტეტები და გეგმები აქვთ ახალ მინისტრებს? ვიდრე გეგმებთან დაკავშირებით ვისაუბრებდით, უნდა აღინიშნოს, რომ გიორგი კვირიკაშვილმა უკვე გამართა პირველი შეხვედრა მინისტრთა კაბინეტის 2 ახალ სახესთან, როგორც შენ აღნიშნე მარიამ, ფინანსთა და განათლების მინისტრებთან, მათ დანიშნას და ასევე შინაგან საქმეთა ახალი მინისტრის დანიშნას ხელი უკვე მოაწერა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. აღსანიშნავია, რომ ამ ხელმოწერის შემდეგ საქართველოს მთავრობას ჯერჯერობით არ სჭირდება პარლამენტისგან დობის გამოცხადების პროცედურა და ამ დროისთვის უკვე შეუძლია სამივე მინისტრს შეუძლია რომ შეუდგეს უფლებამოსილების შესრულებას. მანამდე კი დახურულ შეხვედრაზე, რომელიც დაახლოებით 1 საათის წინ მთავრობის კანცელარიაში შედგა, აღინიშნა პრემიერ-მინისტრის მხრიდან კიდევ ერთხელ, რომ როგორც განათლება, ასევე ქვეყნის ეკონომიკა და ფინანსური პოლიტიკა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა, შესაბამისად არის მნიშვნელოვანი პრიორიტეტიც მთავრობის მუშაობაში. მან გიორგი კვირიკაშვილმა ისაუბრა ასევე განათლების უკვე ყოფილ მინისტრზე ალექსანდრე ჯეჯელავასთან დაკავშირებით. კვირიკაშვილი ამბობს, რომ ჯეჯელავასთან მიმართებაში მთავრობაში არსებობს გარკვეული პოლიტიკური გეგმები, მათ შორის შესაძლოა ალექსანდრე ჯეჯელავა ვიხილოთ დიპლომატიურ სამსახურში. ეს არის კონკრეტული შეთავაზება, რომელიც ჯეჯელავამ პრემიერ-მინისტრისგან მიიღო, თუმცა როგორც გიორგი კვირიკაშვილმა შეხვედრის მიმდინარეობისას აღნიშნა, ჯერჯერობით თავად ჯეჯელავა არ არის ჩამოყალიბებული, დათანხმდება თუ არა დიპლომატიურ სამსახურში მუშაობის გაგრძელებას. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ჯეჯელავა სურს განათლების სისტემაში დარჩენა ან ბიზნეს სექტორში გადანაცვლება. ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ორივე სფერო, რომლის ხელმძღვანელების თქვენ ხდებით, ფინანსთა სამინისტრო მოგეხსენებათ, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებით ამ ოპტიმიზაციის პროცესში, რომ ჩვენ სახელმწიფო ფინანსები მოვარგოთ იმ ახალ საჭიროებებს, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ. თავარია, რომ ამ ოპტიმიზაციის შედეგად გამოთავისუფლდეს მნიშვნელოვანი რესურსი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებებით დაიხარჯება. თითოეული პროგრამა და თითოეული მუხლი სახელმწიფო ბიუჯეტში იყოს საბოლოო ჯამში მიმართული იმაზე, რომ ჩვენი მოქალაქეების ყოფა გავაუმჯობესოთ. განათლების სფერო მოგეხსენებათ არის ჩვენი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი. მე ვიტყოდი, რომ როგორც დღევანდელი საზოგადოებაში არსებული პრობლემების, ასევე შესაძლებლობების სათავე არის ზუსტად განათლების სფეროში და ახალგაზრდობის კომპონენტების შემოერთებასთან ერთად ამ სამინისტროს მნიშვნელობა კიდევ უფრო იზრდება. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ცვლილება განვეხორციელებინა, სანდროსთან ვსაუბრობთ, შესაძლოა ის დიპლომატიურ სამსახურში წავიდეს, თუმცა მას როგორც ვესაუბრე, გული უფრო ისევ განათლების სფეროში ზუსტად პედაგოგიური საქმიანობისკენ და მისი ბიზნეს საქმიანობისკენ მიუწევს. ამ შეხვედრის შემდეგ პირველი განცხადებები გააკეთეს განათლებისა და ფინანსთა მინისტრებმა ჟურნალისტებთან. მათ ისაუბრეს მთავარ პრიორიტეტებზე, თუ რა იქნება პირველი გადასადგმელი ნაბიჯები, მას შემდეგ რაც ისინი ოფიციალურად შეუდგებიან საქმიანობას. განათლების მინისტრმა თქვა, რომ ის ხვალიდან დაიკავებს აღნიშნულ თანამდებობას და მივა განათლების სამინისტროში. გარდა ამისა, ორივე მინისტრი ამ დროისთვის აღნიშნავდა, რომ განსაკუთრებულ ცვლილებებს არ გეგმავს, მათ შორის საკადრო პოლიტიკასთან მიმართებაშიც. მიდგომაში მთავარი ორიენტირი იქნება ნაკლები ბიუროკრატია და მეტი ეფექტურობა. თქვენ ალბათ უსმინეთ პრემიერის გამოსვლას. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მოხდეს ბიუროკრატიული ხარჯების ოპტიმიზაცია და ამავე დროს ეფექტურობის გაზრდა. ვფიქრობ, რომ ამას წარმატებით მივაღწევთ. მე ვფიქრობ, რომ ფინანსთა სამინისტრო არის წარმატებული უწყება. შესაბამისად, ამ ეტაპზე რამე მასშტაბურ საკადრო გადაადგილებებიდან საუბარი არ იქნება ნამდვილად. თითოეულმა ახალგაზრდამ უნდა იგრძნოს, რომ სახელმწიფო მასზე ზრუნავს.
ჩვენ გვყავს ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები, ძალიან კარგი თაობა მოდის და მათ ჭირდებათ ხელშეწყობა, მათ ჭირდებათ ყველა იმ პირობის შექმნა, რომ ეს პოტენციალი, რომელიც მათ გააჩნიათ, მოხდეს ამ პოტენციალის რეალიზება. ახალგაზრდების ჯანსაღი ცხოვრების წესი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და იქნება ჩვენი სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტი, მაგრამ ეს არის სწორედ ის თემატიკა, რომელსაც ჭირდება სერიოზული, კომპლექსური, ფუნდამენტური მიდგომა და ამას განახორციელებს ჩვენი სამინისტრო. ნაკლები ბიუროკრატია და მეტი ეფექტურობა ეს არის მთავარი ახსნა დღეს განხორციელებული საკადრო გადაადგილებებისა და სტრუქტურული ცვლილებებისა. დღეს პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ მობილური მთავრობა უფრო სწრაფად და ეფექტურად უნდა მუშაობდეს. შესაბამისად, სტრუქტურული გადაწყვეტილებები მოითხოვს ბევრ საკანონმდებლო ცვლილებას. არ არის გამორიცხული, რომ სახელმწიფო ბიუჯეტში, რომელიც პარლამენტმა უკვე პირველი მოსმენით მიიღო, განხორციელდეს კონკრეტული კორექტივებიც, იქიდან გამომდინარე, რომ სამინისტროების რაოდენობა მცირდება, შესაბამისად არ არის გამორიცხული, რომ მთავრობის უახლოეს ხდომაზე ამ მიმართულებითაც გაიმართოს მსჯელობა, თუმცა ამ დროისთვის უცნობია, თუ რა თანხაზე იქნება საუბარი მას შემდეგ, რაც კონკრეტული სამინისტროები შემცირდება, რა თანხა გამოთავისუფლდება ბიუჯეტიდან. მადლობთ მიშა ფეიქრიშვილი საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. მთავრობაში სტრუქტურულ ფუნქციური ცვლილებების და მასთან დაკავშირებული საკადრო გადაადგილებების შესახებ პრემიერმა დღეს საგანგებო ბრიფინგზე ისაუბრა. საკუთარი პორტფელი 6 მინისტრმა დაატოვა. საკადრო ცვლილებების შედეგად ეკონომიკის მინისტრი გიორგი გახარიას ნაცვლად დიმიტრი ქუმციშვილი იქნება. გიორგი გახარია კი გიორგი მღებრიშვილს შეცვლის და შინაგან საქმეთა სამინისტროს უხელმძღვანელებს. რაც შეეხება გიორგი მღებრიშვილს, ის საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრის ხელმძღვანელი იქნება, რომელიც უნდა შეიქმნას. ფინანსთა მინისტრად საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორი მამუკა ბახტაძე ინიშნება. განათლების მინისტრის პორტფელს კი ალექსანდრე ჯეჯელავას ნაცვლად თესეოს პროექტორი მიხეილ ჩხენკელი ჩაიბარებს. რაც შეეხება საგარეო უწყებას, მას ევროინტეგრაციის საკითხებში მინისტრის აპარატი უერთდება და მას მიხეილ ჯანელიძე უხელმძღვანელებს. გარემოსა და სოფლის მეურნეობის მინისტრი კი ლევან დავითაშვილი იქნება. საკადრო გადაადგილებების გარდა მთავრობაში სტრუქტურულ ფუნქციური ცვლილებების განხორციელდა გაერთიანდა რამდენიმე უწყება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს უერთდება ენერგეტიკის სამინისტრო და გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ბუნებრივი რესურსების მართვის კომპონენტი. შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეს მოქმედი საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოსა და სახელმწიფო უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს შერწყმისა და რეორგანიზაციის შედეგად იქმნება საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრი. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს უერთდება სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ახალგაზრდობის საქმეთა მართვის კომპონენტი. კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს უერთდება სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს სპორტის კომპონენტი. გარემოს დაცვის სამინისტროს უერთდება სოფლის მეურნეობის სამინისტრო. საგარეო საქმეთა სამინისტროს უერთდება სახელმწიფო მინისტრის აპარატი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს უერთდება საგარეო დაზვერვის სამსახური. სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით შეფასებები კეთდება პარლამენტში. უმრავლესობის ნაწილს საკუთარ მიმართულებებთან დაკავშირებით დამატებითი კითხვები აქვს. მთავრობაში განხორციელებულ ცვლილებებს ბუქარესტიდან პარლამენტის თავმჯდომარეც გამოეხმაურა. ნოდარ ჩაჩუა ჩაგვერთობა თემის დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში. ნოდარ, რასაც ხადებენ და რა პოზიცია აქვთ პარლამენტარებს? დიახ, მარიამ, თავდაპირველად გეტყვით იმას, რომ სანამ ეს ყველაფერი საკანონმდებლო ცვლილებებში არ განხორციელდება, საკანონმდებლო ცვლილებები არ განხორციელდება ამ ყველაფერთან დაკავშირებით, მანამდე პრემიერის დღევანდელი განცხადება და გადაწყვეტილება არის მხოლოდ ინიციატივა ოფიციალურად, მანამდე სანამ შესაბამის ასახვას არ პოვებს საკანონმდებლო ბაზაში. ამისთვის კი პარლამენტს მოუწევს საკმაოდ შრომატევადი მუშაობა. შეიძლება ითქვას, რომ 2 კვირის განმავლობაშიც კი დაჭირდეს ყველა საკანონმდებლო ცვლილებაზე მუშაობისთვის საკანონმდებლო ორგანოს და ბუნებრივია უკვე კეთდება შეფასებები, სანამ დეპუტატები საკუთარ მოსაზრებებს პულტებზე დააფიქსირებენ, მანამდე აკეთებენ პოლიტიკურ შეფასებებს ტელეკამერებთან. ერთ-ერთი პირველი სწორედ პარლამენტის თავმჯდომარე იყო, რომელიც გამოეხმაურა აღნიშნულ გადაწყვეტილებას და ინიციატივას, რომელიც დღეს პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა და განაცხადა, რომ ეს ყველაფერი ბუნებრივია მიმართულია იქეთკენ, რომ რაც შეიძლება ნაკლები ბიუროკრატიით უფრო ეფექტური მთავრობა შეიქმნეს და ეს ინიციატივა ამ იდეის განხორციელებას მაქსიმალურად დაეხმარება.
პრემიერ-მინისტრის მიერ შემოთავაზებული სტრუქტურული ცვლილებები ემსახურება მთავრობაში მართვის სისტემის რაციონალიზაციას, ეფექტიანობის კიდევ უფრო ამაღლებას, აქედან გამომდინარე ჩვენ მივესალმებით იმ სულისკვეთებას, რომელსაც ეფუძნება პრემიერის ეს ინიციატივა. რაც შეეხება ბიუჯეტს, ბუნებრივია ერთ-ერთი შედეგი ამ ცვლილებების იქნება ასევე ხარჯების რაციონალიზაცია და ოპტიმიზაცია. აქედან გამომდინარე ყველა თვალსაზრისით ეს ცვლილებები მოიტანს დადებით შედეგებს. საკუთარ შეფასებებს აკეთებენ საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლები. უმცირესობაში თავად ინიციატივასთან დაკავშირებით არაფერს ამბობენ ჯერჯერობით, თუმცა აცხადებენ, რომ არჩევნებიდან რამდენიმე დღის შემდეგ ასეთი მასშტაბური ცვლილებების განხორციელება ნიშნავს აღიარებას იმისას, რომ იმ შემადგენლობით მთავრობა და იმ სტრუქტურული ერთეულით, რომლითაც აქამდე ფუნქციონირებდა, არ იყო ეფექტური, შესაბამისად ეს ოპოზიციის აზრით არის სწორედ ამის აღიარება. რაც შეეხება უმრავლესობის წარმომადგენლები, ისინი ამბობენ, რომ ეფექტური მმართველობისთვის და ნაკლები ბიუროკრატიისთვის ეს არის ყველაზე კარგი წინ გადადგმული ნაბიჯი და ბუნებრივია უმრავლესობის წარმომადგენლები მხარს დაუჭერენ აღნიშნულ ინიციატივას, თუმცა უმრავლესობის გარკვეულ წევრებს საკუთარ მიმართულებებთან დაკავშირებით აქვს შეკითხვები, მაგალითად ბუნებრივი რესურსების სამინისტროს რესტრუქტურიზაციასთან დაკავშირებით აქვს შეკითხვა გია გაჩეჩილაძეს, რომელიც უმრავლესობის წევრია და როგორც ის აცხადებს, მას შემდეგ რაც აღნიშნული ინიციატივა პარლამენტში დარეგისტრირდება, დამატებით შეკითხვებს სწორედ მაშინ დასვავს. ძალიან უცნაურია, როდესაც ადგილობრივი არჩევნები სულ რამდენიმე კვირის წინ ჩატარდა და თუ ასე ვთქვათ დაუჯერებთ ოფიციალურ შედეგებს ამ არჩევნების წესით მმართველ გუნდს უნდა მიიღოს საკმაოდ პოზიტიური შეფასება მათი საქმიანობის. ამიტომ ჩემთვის პირველ რიგში ეს ცვლილებები იმისი სიგნალია, რომ რეალურად მმართველმა გუნდმა დაინახა სწორედ ამ არჩევნებზე, რომ მათ საზოგადოებაში რეალურად არ აქვთ ის მხარდაჭერა, რომელიც ესაჭიროებათ ქვეყნის სამართავად. რანაირი დადებითი ეფექტი მექანიკურ გაერთიანება სამინისტროების, რომელიც ერთის შეხედვით სწორად გამოიყურება, არ ექნება თუ ამას არ მოყვა მასიური შემცირება ხარჯების. მინდა შეგახსენოთ, რომ ამ მთავრობის პირობებში ის ფული, რომელსაც მთავრობა იღებს ეკონომიკიდან და ხარჯავს საკუთარ ბიუროკრატიაზე და როგორც ყველა მოიცით საკუთარ პარტიულ და ნათესაურ ახლობლებზე, არის მთლიანი შიდა პროდუქტის 3%. ეს ცვლილებები მე ვფიქრობ, რომ არათუ აუცილებელი იყო, არამედ მე მგონი საზოგადოებას გარკვეული მოლოდინიც ჰქონდა, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე საუბრობდით გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ძალიან კარგია და ძალიან მიხარია, რომ პრემიერ-მინისტრმა ძალიან გააქტიურა ეს პროცესი და ფაქტობრივად მომავალი წლის დასაწყისისთვის მთავრობა უკვე ახალი სტრუქტურით შეუდგება მუშაობას და ეს ცვლილებები არის აუცილებელი იმისთვის, რომ საქმიანობა მთავრობის იყოს ბევრად უფრო ეფექტური. თავარი ის გახლავთ, რომ გარემოდაცვის სამინისტრო იქნება შენარჩუნებული თავისი ფუნქციებით, ზედამხედველობისა და კონტროლის ფუნქციებით. და ის რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრო უერთდება გარემოდაცვას, ესეც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა, თუმცა მე უნდა გითხრათ, რომ მაინც ჯობია, რომ გარემოდაცვა როგორც სტრატეგიული მიმართულება ქვეყნისათვის სტრუქტურული ცვლილებების შესახებ ინიციატივათა პაკეტი პარლამენტში სავარაუდოდ მიმდინარე კვირას შემოვა, მომდევნო კვირიდან კი უკვე დაიწყებს დარეგისტრირდება ბიუროს ხტომაზე და დაიწყებს პარლამენტი განხილვას და ამას სავარაუდოდ 2 კვირა დასჭირდება. იმას შემდეგ, რაც ყველა კანონში განხორციელდება შესაბამისი ცვლილება, უკვე მოუწევს პარლამენტს იბრძოლოს კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხზე, რაც მთავრობისთვის ნდობის გამოცხადებას ეხება და გიორგი კვირიკაშვილის განახლებული მთავრობა უკვე პარლამენტის ნდობის მისაღებად უნდა წარდგეს პარლამენტის წინაშე. მადლობ ნოდარ, ეს ნოდარ ჩაჩუა იყო. ამ წუთებში თბილისის ახალი მერი კახაკალაძე საკუთარ მოადგილეებს წარადგენს. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ თბილისის მერიას. მოგესალმებით. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მადლობა მინდა საზოგადოებას გადაუხადო გამოცხადებული ნდობისთვის. იყო შენი ქვეყნის დედაქალაქის მერი, ეს არის ძალიან დიდი პატივი და ამავდროულად უდიდესი პასუხისმგებლობა, რომელიც ძალიან კარგად მაქვს გააზრებული. ხალხმა მხარი დაუჭირა სიცოცხლით სავსე ქალაქს და მინდა ყველა მიცოდეს, რომ ეს არ არის უბრალოდ საარჩევნო სლოგანი. არამედ ეს არის ჩემი და მთლიანად ჩემი გუნდის მიზანი. მიზანი, რომ შესაძლებლობებით, ზრუნვით, სილამაზით და სიცოცხლით იყოს სავსე
ჩვენი ქალაქის ყველა უბანი, ყველა ქუჩა და თითეული ოჯახისთვის, თითეული ადამიანისათვის კომფორტული და სასურველი იყოს ამ ქალაქში ცხოვრება. თქვენ იცით, რომ მე წარმოვადგინე 7 ძირითად პოლიტიკაში ჩაშლილი საარჩევნო პროგრამა ქალაქის განვითარების ხედვა და სწორედ პროგრამაში წარმოდგენილი ხედვები იქნება ჩვენი ძირითადი სამოქმედო გეგმა. ამ მასშტაბური დაპირებების პროგრამის აღსრულებას თქვენს მხარდაჭერასთან ერთად კომპეტენტური და ენერგიული ადამიანებით დაკომპლექტებული ძლიერი გუნდი ჭირდება. შესაბამისად, დღეს მსურს წარმოგიდგინოთ თბილისის მერის მოადგილეობის კანდიდატები. ირაკლი ხმალაძეს თქვენ უკვე ყველა ძალიან კარგად იცნობს. ირაკლი მთელი საარჩევნო კამპანიის დროს ჩემ გვერდით იყო და ჩვენ ერთად წარვადგენდით ხოლმე იმ პოლიტიკებს, რომელიც იქნა ჩვენს მიერ გაჟღერებული და მომავალში მოგვიწევს მუშაობა. ირაკლი წლების განმავლობაში ჩემთან ერთად მუშაობდა ენერგეტიკის სამინისტროში და ჩვენ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტები განვახორციელეთ ერთად. ის დაიკავებს ვიცე-მერის თანამდებობას და მინდა წარმატებები უსურვო ირაკლის. რაც შეეხება ქალბატონ მაია ბითაძეს, ის წლების მანძილზე იყო გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე და ერთ-ერთი ყველაზე კვალიფიციური კადრი ამ სფეროში. მაია ჩემს გუნდს წინასაარჩევნოდ შემოუერთდა და ამ მოკლე დროში უნიშნულოვანესი წვლილი შეიტანა ჩვენი საომავლო გეგმების ფორმირებაში. მინდა მაიას წარმატებები უსურვო და ჯერა რომ თავის წვლილს შეიტანს ქალაქის განვითარებაში და შესაბამისად მომდევნო წლების განმავლობაში ჩვენ ერთად მოგვიწევს მუშაობა. მერის მოადგილის თანამდებობაზე რჩება ბატონი გიგა ნიკოლეიშვილი, რომელიც ჩვენთან ერთად გააგრძელებს თავის საქმიანობას, ის გამოცდილი ადამიანია და შესაბამისად ჩვენ ერთად განვახორციელებთ იმ პროექტებს, რომელიც ჩვენი მხრიდან არაერთხელ იქნა გაჟღერებული. შემდეგი კანდიდატურა ეს არის ირაკლი ბენდელიანი, მას დიდი გამოცდილება აქვს ეკონომიკური და ინფრასტრუქტურული განვითარების მიმართულებით და არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი აქვს განხორციელებული ენერგეტიკის სფეროში. ირაკლი ჩვენს გუნდს უერთდება და თბილისელები ძალიან მალე ნახავენ მის შრომის ხელშესახებ შედეგებს. რაც შეეხება მეხუთე მოადგილეს, უახლოეს მომავალში ჩვენ დავასახელებთ, ეს იქნება ილია ელოშვილი. თქვენ იცით, რომ გარკვეული ცვლილებები განხორციელდა დღეს ხელისუფლებაში და როდესაც დასრულდება სამინისტროების შერწყმა, ილია ელოშვილი შემოუერთდება ჩვენ გუნდს. მომდევნო დღეების განმავლობაში მე წარმოგიდგენთ და საკრებულოს წარმოუდგენთ საქალაქო სამსახურების ხელმძღვანელების კანდიდატებს და შესაბამისად ძალიან მალე ცნობილი იქნება მთლიანად ის გუნდი, ხელმძღვანელები, მოადგილეები უკვე დასახელებულია, ის გუნდი, ვინც მომდევნო წლების განმავლობაში ჩემთან ერთად გააგრძელებს მუშაობას და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი დედაქალაქი თბილისი ძალიან მალე გახდეს სიცოცხლით სავსე ქალაქი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და გისურვებთ წარმატებებს. ეს იყო პირდაპირ ჩართვა თბილისის მერიიდან, კახაკალაძემ მოადგილეები წარადგინა, თბილისის მერმა ვიცე-მერად ირაკლი ხმალაძე დაასახელა, ასევე მის მოადგილებად წარადგინა მაია ბითაძე, გიგა ნიკოლეიშვილი და ირაკლი ბენდელიანი, ასევე კახაკალაძის განცხადებით მეხუთე მოადგილე იქნება ილია ელოშვილი, რომელსაც უახლოეს მომავალში წარადგენენ. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურში ხმების 100% დათვალა, როგორც ცესკოში განაცხადეს ქუთაისში, ყაზბეგში, მარტვილში, ბორჯომსა და ხაშურში ქართული ოცნების კანდიდატებმა გაიმარჯვეს. გამონაკლისი ოზურგეთი აქ დამოუკიდებელმა კანდიდატმა კონსტანტინე შარაშენიძემ მართველი გუნდის მერობის კანდიდატს ბეგლარ სიორიძე 79 ხმით აჯობა. ცესკოს მონაცემებით არჩევნების მეორე ტურში აქტივობა 33.23% იყო, რაც შეეხება საჩივრებს საერთო ჯამში სულ 35 საჩივარი დაიწერა. ქალაქ ქუთაისში წინასწარი მონაცემებით გამარჯვებული არის ნომერი 41 გიორგი ჭიღვარია, მის მიერ მიღებული პროცენტების რაოდენობა არის 87.55%. ყაზბეგში გამარჯვებული წინასწარი მონაცემებით არის ნომერი 41 ალექსანდრე ზაგაშვილი,
მიღებული ხმების ოდენობა პროცენტებში არის 68.65%, ხაშურში გამარჯვებული კანდიდატი არის ნომერი 41 წინასწარი მონაცემებით, მის მიერ მიღებული პროცენტების ოდენობა არის 61.31%, ბორჯომში წინასწარი მონაცემებით გამარჯვებული არის ნომერი 41 ლევანი პარტია, მან მიიღო ხმათა 55.22%, ოზურგეთში წინასწარი მონაცემებით გამარჯვებული არის დამოუკიდებელი კანდიდატი ნომერი 42 კონსტანტინე შარაჩენძე, მის მიერ მიღებული ხმების ოდენობა პროცენტულად არის 50.11%, მარტვილში გამარჯვებული წინასწარი მონაცემებით არის ნომერი 41 ალექსანდრე გრიგალავა, მან მიიღო ხმათა 93.4%. იუსტიციის სამინისტროში უწყებათა შორისი კომისიის ხდომა გაიმართა, სადაც არჩევნებზე დაფიქსირებულ დარღვევებზე იმშელეს. შეხვედრის მონაწილეებმა ცესკოს პოზიციაც მოისმინეს იმ პროცედურულ დარღვევებზე, რომელთა უმრავლესობა უკვე აღმოფხრილია. შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს, რომ არჩევნების დღეს დაფიქსირებულ გარკვეულ ინციდენტებზე გამოძიება მიმდინარეობს. შეხვედრამ ოპოზიციის გარეშე ჩაიარა უკვე მეხუთეს ხდომა, რაც ოპოზიციური ძალები უწყებათა შორისი კომისიის მუშაობას ბოიკოტს უცხადებენ. განსაკუთრებით დეტალურად განხილული ოზურგეთის დამოუკიდებელი კანდიდატის შარაშენიძის მხარდამჭერის როყვასთან დაკავშირებით განხორციელებული ზეწოლის ფაქტებს. აქ კომისიის ინფორმაციით არსებობდა ზეწოლა მეორე მხარესაც და კომისიის თავმჯდომარე მოუწოდა საგამოძიებო ორგანოებს გამოიძიონ ეს ფაქტი. თითქოს გიორგი როყვას ვითომ და გაუჩინარება დაკავშირებული იყო ქართული ოცნების კანდიდატთან და თითქოს ეს ჩვენი კანდიდატი იყო ჩართული ამ საქმეში, რაც არ დადასტურდა. ეს იყო მიზანმიმართული დისკრედიტაცია ჩვენი კანდიდატის წინააღმდეგ, ცრუ ინფორმაციის ტირაჟირება. ოფიციალურად შეუდგა დღეს საქმიანობას ბათუმის ახალი მერი ლაშა კომახიძეს მეგზურობა უკვე ყოფილმა მერმა გიორგი ერმაკოვმა გაუწია. ახალ მერს მან კაბინეტში ის პროექტები გააცნო, რომლებიც განხორციელების ფაზაშია. კომახიძე პირველ სამუშაო თათბირს დღეს გამართავს, რაც შეეხება საკადრო ცვლილებებს, მის განცხადებით ამ ეტაპზე შეიცვლებიან ვიცემერები, რაც შეეხება სამსახურების უფროსებს, ისინი მუშაობას გააგრძელებენ. როგორც წესი და როგორც რიგი მე გავაცანი ის პროექტები, რომლებიც არის ამ წუთას, თქვათ, მისთვის ჩემგან გასაცნობი და არის მნიშვნელოვანი და არის მიმდინარე სამუშაოები და რასახის სამუშაოებია, ეს მიუხედავად იმისა, ჩვენ გვქონდა ყოველთვის ამაზე საუბარი და დეტალურად იცის ეს პროექტები ბატონო, მაგრამ მე მაინც ის პროექტები გავაცანი, რომელთა მიმდინარეობა ამ წუთას მიდის. იქიდან გამომდინარე, ქალაქი არის სოციალური ორგანიზმი. ქალაქი არის მუდამ განვითარებადი ორგანიზმი, მას ყოველთვის სჭირდება მზრუნველობა, ყოველთვის სჭირდება ყურადღება და არ იქნება არც ერთი ეტაპი, როდესაც არ არის ქალაქში გამოწვევები. ქალაქში არის ძალიან ბევრი გამოწვევა სხვადასხვა მიმართულებით და რაც მთავარია, მე მსათავარი იმისათვის, რომ შეუდგე ამ გამოწვევების მოგვარებას. თიანეთის მერის რანგში დღეს პირველი სამუშაო დღე აქვს თამაზ მეჭიაურს. ის ადმინისტრაციის შენობაში უკვე გამოცხადდა, საკუთარ ამომრჩეველსაც შეხვდა და სამომავლო გეგმები გააცნო. მეჭიაური ადმინისტრაციულ ორგანოში რეორგანიზაციას გეგმავს. ერთადერთი მუნიციპალიტეტი, სადაც არჩევნების პირველივე ტურში ოპოზიციონერმა კანდიდატმა გაიმარჯვა თიანეთია. მეჭიაურმა გამარჯვება ერთი ხმის უპირატესობით მოიპოვა, მან ქართული ოცნების კანდიდატი ლელა ქიტესაშვილი დაამარცხა. იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ სამსამართლეო საქმიანობის მაკონტროლებელი პირის ინსპექტორის შესარჩევად დარეგისტრებულ კანდიდატებთან გასაუბრებები ჩანიშნა. საკითხის განხილვა საბჭოში რამდენჯერმე გადაიდო. გარდა ამისა, დღევანდელი სხდომის მიმდინარეობისას საბჭოს წევრებმა განცხადებებიც გააკეთეს. თეონა ხუბულავა ჩაგვერთვება. ახლა პირდაპირ ეთერში თეონა, როდის ჩაინიშნა გასაუბრებები? აღნიშნულ კანდიდატებთან გასაუბრებები 15, 16 და 17 ნოემბერს ჩაინიშნა. ამ დროისათვის ჩვენ ვიცით ის, რომ 40 კანდიდატი არის გადასული შემდგომ ეტაპზე, 45 კანდიდატს ეთქვა უარი. ჩვენ ბუნებრივად დღეს დავუსვით შეკითხვები იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებს, თუ რა არის ის მთავარი კრიტერიუმები, რის მიხედვითაც ისინი შეერჩევენ იმ ინსპექტორს, რომელიც მონიტორინგს გაუწევს დისციპლინური სამართალდარღვევის შემთხვევებს. მათ განმარტეს, რომ მთავარია იურიდიული განათლება, 5 წლიანი სამუშაო გამოცდილება და მაღალი სანდოობა. თქვენ
მივხვდით, რომ ეს არის ის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც საკმაოდ ხმაურიანად განიხილეს წინას ხდომაზე 6 ნოემბერს, როდესაც საბჭოს წევრები თხოვდნენ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს, რომ განეხილათ ემსჯელოთ ამ საკითხზე, მომხდარიყო ამ გასაუბრებების თარიღების ჩანიშვნა, თუმცა სწორედ ამ დროს ნინო გვენეტაძემ განმარტა, რომ მასზე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების მხრიდან ხორციელდებოდა ზეწოლა. ჩვენ დღესაც ვკითხეთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებს, ხომ არ მიბრუნებია ნინო გვენეტაძე ამ საკითხის განხილვას, ან ხომ არ უთქვამს, რატომ შეცვალა მან საკუთარი გადაწყვეტილება ერთი კვირის შემდეგ და მოაწერა ხელი 34 მოსამართლის უვადოდ გამწესებას. თუმცა საბჭოს წევრებმა განმარტეს, რომ დღევანდელმა სხდომამ ჩაიარა მშვიდ ვითარებაში და ამასთან დაკავშირებით ნინო გვენეტაძეს დამატებითი განმარტებები აღარ გაუკეთებია. დღევანდელი საბჭოს სხდომა მიუხედავად რაღაც გარკვეული სუბიექტებისგან არაჯანსაღი მოლოდინისა წარიმართა ძალიან პოზიტიურ და მშვიდობიან გარემოში. გვენეტაძის დასაბუთება იმასთან დაკავშირებით, რომ არ ეწერდა ის უვადოდ გამწესებულ მოსამართლეთა შესახებ ლოგმის თუ მიიღეთ ამასთან დაკავშირებით პასუხი. სხდომის მიმდინარეობისას ამაზე საუბარი ნამდვილად აღარ ყოფილა, იმიტომ რომ მეც და ჩემი კოლეგებიც ვთვლით, რომ პრობლემა ამოწურულია. საბჭოს ხდომა თითქმის დასრულდა და კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც დღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები მსჯელობდნენ, ეს არის კანონში შესატანის შესაძლო ცვლილებები, რაც ეხება იმას, თუ რა ფორმით განაგრძობენ ის მოსამართლეები საქმიანობას მომავალში, რომლებსაც უვადოდ გამწესებაზე ეთქვათ უარი. თუმცა ამასთან დაკავშირებით დღეს მხოლოდ საბჭოს წევრებმა მოისმინეს მხოლოდ ერთმანეთის შეფასებები და როგორც მათ განმარტეს, უკვე შემდგომ სხდომები იმსჯელებენ ამ საკითხის კენჭისყრაზე დაყენებაზე. მადლობ თევნა იუსტიციის უმაღლესი საბჭოდან თევნა ხუბულავა გვერდებოდა. აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის დეკლარაციაში საქართველოსადმი ძლიერი პოლიტიკური მხარდაჭერა უნდა ისახოს ამის შესახებ ლიტვის საგარეო საქმეთა მინისტრმა ლინას ლინკევიჩუსმა ბრიუსელში ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის დაწყებამდე განაცხადა. როგორც ლინკევიჩუსმა აღნიშნა, ევროკავშირმა უნდა მისცეს უფრო მეტი მათ, ვინც მეტის მისაღებად მზად არის. მისივე თქმით, საქართველოს რეფორმები უნდა გააგრძელოს. უნდა გავაგრძელოთ შეთანხმებული ლოგიკით მოქმედება. აუცილებელია აღმოსავლეთ პარტნიორების მიმართ ინდივიდუალური მიდგომა. აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამა უნდა გაგრძელდეს და მოწინავე ქვეყნების ხელშეწყობაც უნდა გაძლიერდეს. საქართველოს კარგი შედეგი აქვს. ქვეყნის 20% ოკუპირებულია და კარგად უნდა გვესმოდეს თუ რას ნიშნავს ეს. ამის მიუხედავად საქართველოს უნდა გააგრძელოს რეფორმები და ევროკავშირიც საქართველოს უნდა დაეხმაროს. საქართველოს სწორგზაზეა მსურს, რომ სამიტის დეკლარაციაში ძლიერი პოლიტიკური მხარდაჭერა და ევროპული მისწრაფებაც აისახოს. გულწრფელად უნდა ითქვას, რომ ხანდახან გვაქვს სირთულეები, როდესაც კონსენსუსის მიღწევა გვჭირდება. გავაგრძელოთ რეფორმები და დაველოდოთ იმ მომენტს, როდესაც ორგანიზაციის წევრები კონსენსუსისთვის მზად იქნებიან. და რამდენიმე წუთის წინ სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით განცხადება გაკეთდა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. მიგვაჩნია, რომ იმ პრინციპების გათვალისწინებით, რომელიც პრეზიდენტმა შესთავაზა საქართველოს პარლამენტს, რომელიც უსაფრთხოების თემს აქვს ჩამოყალიბებული, აუცილებელია დაიწყოს კოორდინაცია და კონსულტაციები. რაც შეეხება სუსის და საგარეო დაზვერვის უწყებების გაერთიანებას, ვფიქრობთ, რომ აქ არსებობს კითხვის ნიშნები, რომელზეც უნდა აუცილებლად იყოს გაცემული პასუხები. ეკონომიკის, ენერგეტიკის, სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის მიმართულებით განხორციელებულ ცვლილებებს მიგვაჩნია, რომ ისინი კიდევ უფრო ეფექტიანს გახდის საქართველოს მთავრობის საქმიანობას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ოპტიმიზაციის პროცესის შედეგად განხორციელებული ცვლილებები საზოგადოების თითოეულ წევრზე აისახოს პოზიტიურად. ჩვენ დადებითად ვაფასებთ წარმოდგენილ კანდიდატურებს მინისტრების პოსტზე. არასამთავრობო ორგანიზაციამ საზოგადოება და ბანკები ფინანსური პირამიდების შესახებ კვლევა გამოაქვეყნა. ბოლო ერთი წლის განმავლობაში ფინანსური პირამიდებისგან მიყენებულმა ზარალმა 100 მილიონ ლარს მიაღწია და ზრალდა დაახლოებით 4000 ადამიანი. ორგანიზაციამ კვლევის შედეგებიდან გამომდინარე გარკვეული რეკომენდაციებით შეიმუშავა. ესენია საკანონმდებლო ჩარჩოს შემუშავება და პირამიდული ბიზნესის კრიმინალიზება, მოსახლეობის აქტიური ინფორმირება საინვესტიციო საქმიანობასთან დაკავშირებული საფრთხეების შესახებ, სარისკო კომპანიების გამოვლენა და ზედამხედველობა, ასევე ბაზრის მუდმივი მონიტორინგი. კვლევა მაჩვენა და ჩვენ ფინანსურმა პოლიციამ მოგვეწოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არის საკმაოდ ბევრი დაზარალებული, შეიძლება ითქვას, რომ 100 მილიონამდეა თითქმის ზარალი. ძალიან ფრთხილად უნდა იყოს მომხმარებელი. ერთ-ერთი პირველი ნიშანი იმის, რომ კომპანია შეიძლება იყოს საღლითო და იყოს ფინანსური პირამიდა, არის სწორედ ის მაღალი სარგებელი, რასაც თავაზობენ მომხმარებლებს. ამ ნიშნით აუცილებლად უნდა ამოვიცნოთ. იმ პირობებში, როდესაც ფინანსური განათლების დონე არის დაბალი, მნიშვნელოვანია სახელმწიფომ გაითვალისწინოს სხვა ქვეყნის მაგალითები, რეგულირების, მნიშვნელოვანია სახელმწიფომ შემოიღოს რეგულაციები, აღნიშნული მიმართულებით და მოახდინოს უფრო აქტიური მუშაობა და მოახდინოს თაღლითური სქემების გამოვლენა და კანონით, ესე ვთქვათ, შესაბამის ქმედებების განხორციელება.
330-ზე მეტი დაღუპული და 2500-ზე მეტი დაშავებული. ირანისა და ერაყის საზღვარზე მომხდარი ძლიერი მიწისძვრის შემდეგ მაშველები ნანგრევებიდან ხალხის ამოყვანას ცდილობენ. სტიქიამ ყველაზე მეტად ირანის ქირმანშაჰის პროვინცია დააზარალა. რა ხდება სტიქიის შედეგად დაზარალებულ რეგიონში, ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი. ქურთულ ტელეკომპანია რუდავს პირდაპირ ეთერში სტუმარი ხავდა, როდესაც ძლიერი მიწისძვრა მოხდა. მიწისქვეშა ბიძგებმა ირანისა და ერაყის დასახლებებში ნგრევა და პანიკა გამოიწვია. დაზარალებული ქალაქების მცხოვრებლებმა ღამე ღია ცის ქვეშ გაათენეს. მიწისძვრის სიმძლავრე 7.3 მაგნიტუდას შეადგენდა. ეპიცენტრი ერაყში, ირანის საზღვართან, ქურთისტანის რეგიონის ქალაქ ჰალაბჯასთან მდებარეობდა. მიწისქვეშა ბიძგები იგრძნობოდა თურქეთში, ისრაელსა და ქუვეითშიც. დამანგრეველი მიწისძვრა ადგილობრივი დროით საღამოს 9 საათსა და 18 წუთზე მოხდა, როდესაც მოსახლეობის დიდი ნაწილი სახლებში იმყოფებოდა. ბიძგები დაახლოებით 20 წამის განმავლობაში იგრძნობოდა. სტიქიას ორივე ქვეყანაში 330-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. აქედან 320-მდე ადამიანი დაიღუპა ირანში. ასობით დაშავებულის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. მხოლოდ ირანში უსახლკაროდ 70,000-ზე მეტი ადამიანი დარჩა. მიწისძვრამ ყველაზე დიდი ზარალი ირანის ქირმანშაჰის პროვინციას მოუტანა. სამაშველო სამუშაოებში ჩართულია 19 ვერტმფრენი. დაზარალებულ რაიონებში მეზობელი პროვინციებიდან გაგზავნილია სამაშველო რაზმები. მთლიანად დაინგრა ან ნაწილობრივ ჩამოინგრა ასობით შენობა. მაშველები ამ დრომდე განაგრძობენ ნანგრევებიდან ხალხის ამოყვანას. ოპერაციაში საგანგებო სამსახურებთან ერთად სამხედროები, ადგილობრივი მცხოვრებლები და ორგანიზაცია წითელი ნახევარმთვარის თანამშრომლები მონაწილეობენ. დაზარალებულ რაიონებში გაშლილია კარვები. გაეროს გენერალური მდივანი ირანსა და ერაყს მომხდარი ტრაგედიის გამო უსამძიმრებს და დახმარების მზადყოფნას გამოთქვამს. გეოლოგები ამბობენ, რომ განმეორებითი ბიძგები რეგიონში კიდევ 2 კვირის განმავლობაში გაგრძელდება. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია. მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის ყველა მნიშვნელოვანი სიახლის ნახვა ჩვენს განახლებულ ვებგვერდზე 1 TV-ზე შეგიძლიათ.